ეს პარალელია შემდეგ მეორე სტუმართან უნდა გადავიდე ბატონო ირაკლი თქვენც იზიარებთ აზრს რომ არაფერი შეიძლება საქართველოსთან მიმართებით პოლიტიკა არ შეიცვლება და რა სიტყვით რუსეთის ფაქტორზე მოგესალმებით ცხადი ამერიკის პოზიცია საქართველოსთან მიმართებაში ემყარება ფართო კონსენსუსს და ცვლილებები დიდი ხარისხით მოსაოდნელი მალევე არ იქნება თუმცა ეს ორი კანდიდატი ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან ძალიან ბევრ საკითხთან მიმართებაში და მათ შორის საგარეო პოლიტიკის და უსაფრთხოების საკითხებში ჰილარი კლინტონზე უფრო დამაჯერებლად შეგვიძლია ვისაუბროთ იმიტომ რომ ის პოლიტიკურ სარბიელზე დიდი ხანია იმყოფება იყო საგარეო მდივანი იყო სენატორი არაერთხელ გამოუთქვამს პოზიცია ამერიკის როლზე მთელ მსოფლიოში მათ შორის უსაფრთხოების საკითხებში საქართველოს მიმართ გამოუთქვამს ხარდამჭერი პოზიციები რუსეთის მიმართ იყო ხოლმე ძალიან ხშირად კრიტიკული მან უკვე გამოიარა ეს გადატვირთვის პოლიტიკა რომელიც იმედგაცრუება იყო და რომელმაც არ გაამართლა და ის მე ვფიქრობ ბევრად უფრო ხიზელი თვალებით უყურებს რუსეთის ქმედებებს არამარტო საქართველოსთან მიმართებაში ამიტომ უფრო მოსაოდნელი იქნება რომ ის მეტად აქტიური და აგრესიული იყოს რუსეთთან მიმართ ქმედებებში მეორეს მხრივ ძალიან დასამახსოვრებელი იყო საარჩევნო კამპანიის პროცესში ტრამპის ძალიან რბილი და შეიძლება ითქვას თბილი სენტიმენტები რუსეთის და მისი ლიდერის მისამართი როდესაც მან თქვა არაერთხელ რომ პირადი პატივისცემის მოპოვების და პირადი ურთიერთობების დამყარების საფუძველზე შეეცდებოდა გარიგებას რუსეთთან და სხვადასხვა საკითხების მოგვარებას ამ თანამშრომლობით ამიტომ მისი დამოკიდებულება ცალსახად განსხვავდება ჰილარი კლინტონის დამოკიდებულებისგან და უფრო ზოგადად რო ვთქვათ ჰილარი კლინტონის ხედვა ამერიკის პოზიციასთან დაკავშირებით მსოფლიოს პრობლემების გადაწყვეტაში არის ძალიან აქტიური ის თვლის რომ ამერიკა უნდა იყოს ლიდერი მსოფლიოს პრობლემების გადაჭრაში და აქტიური ამ საერთაშორისო ალიანსების მხარდაჭერაში როდესაც ტრამპი საპირისპირო პოზიციაზეა ეს მაყურებელს მინდა რომ კიდევ ერთი განცხადება შევახსენო ბევრჯერ მოვისმინე აზრი რომ ტრამპი ბევრად უფრო სარისკო კანდიდატია ჩვენთვის რუსეთთან მისი დამოკიდებულებების გამო სწორედ რაც თქვენ ბრძანეთ გვახსოვს მისი არაერთი განცხადება თქვენც ახსენეთ მაგრამ მე მახსენდება ყირიმთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადება მან თქვა რომ ზადაა განიხილოს ყირიმის რუსეთის ნაწილაცნობის საკითხი არის ამ განცხადებაში რისკი თქვენ რეალურად რისკს ხედავთ მისი არჩევის შემთხვევაში მე ვიტყოდი რომ კონკრეტული დასკვნების და ესეთი წინასწარი საბოლოო დასკვნების გაკეთება არ ღირს, მაგრამ შეიძლება ითქვას რომ ზოგადად მიუხედავად იმისა რომ ტრამპი საუბრობს ამერიკის ძლევამოსილებაზე, საუბრობს იმაზე რომ ამერიკა უნდა იყოს გამარჯვებების ქვეყანა, რომ უნდა იყოს ძლიერი ქვეყანა, თუ კი შევხედავთ მის პოზიციებს კონკრეტულ საკითხებში, დავინახავთ რომ პრინციპში ის ამერიკის ჩართულობის შესუსტებას უჭერს ძალიან ბევრი მიმართულებით ხარც მათ შორის ნატოს მხარდაჭერის საკითხში მათ შორის სხვადასხვა რეგიონებში იგივე სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში იქაური უსაფრთხოების ქოლგის მხარდაჭერიდან საერთოდ ამერიკის გამოსვლას უჭერს ხარც ან მხოლოდ ფინანსური სარგებლის სანაცვლოდ დარჩენას და ის უფრო საკუთარ მისიად ხედავს ამერიკის ძირითად სავაჭრო პარტნიორებთან ურთიერთობების გადახედვაში და ის თulis რომ მან ფოკუსირება უნდა მოახდინოს ერთან ორ კონკრეტულ პრობლემაზე, სადაც ამერიკამ უნდა გადაჭოს ეს პრობლემა და ეს პირველ რიგში არის მისთვის ტერორიზმის პრობლემა, ისლამური სახელმწიფოს დამარცხება და ირანის ბირთვული პროგრამის შეჩერება. ეს არის მისი პრიორიტეტები და შესაძლოა ველოდოთ რომ საქართველოს ამ მისი პრიორიტეტების ვიწრო ნუსხაში არ მოხვდეს. დიახ, ბატონ გიასთან უნდა გადავიდე ისევ. ბატონო გია, რას ფიქრობთ ყოველ ამ თემასთან დაკავშირებით და ასევე ძალიან ბევრი მოქალაქის პოზიცია მოვისმინეთ რომ ამერიკელ ხალხს არჩევანის გაკეთება უწევს ცუდს და უარეს შორის იზიარებთ ამ მოსაზრებას თქვენ კი ვიზიარებ შეიძლება ჩემი პირადი სიმპათია ქალბატონი ჰილარისადმიც არის და მე ასევე მინდა რომ ყველაფერი დამოკიდებული იქნება ამომრჩევლის აქტიურობაზე ამომრჩეველი უნდა მივიდეს იქაც საარჩევნო უბანზე და იაქტიუროს საკმაოდ საინტერესო იყო რომ იქ წინასწარი არჩევნების პროცესი არსებობს როდესაც კვირას იწურებოდა ეს ვადა საკმაოდ დიდი რაოდენობით ფერადკანიანი აფროამერიკელებიც მივიდნენ და ხმა მისცეს როგორც თავად ამობენ ჰილარის იმიტომ რომ ისინი შეწუხდნენ
მოხერხებულები არიან ტრამპის ესე ვთქვათ ანტიიმიგრაციული პოლიტიკით და ასევე არის ასეთი საშიშროებაც რომ თუ ამომრჩეველმა არის აქტიურა და არის მოსაზრება რომ ტრამპის ამომრჩეველი უფრო აქტიურია შესაძლოა ისეთი შედეგი აღმოჩნდეს როგორც ვთქვათ ბრიტანეთში იყო ბრექსიტის დროს როდესაც არ მივიდნენ პროევროპულად განწყობილი ამომრჩევლები ასე რომ იქაც უკვე ეს დამოკიდებულია საარჩევნო უბანზე და საარჩევნო უბნებზე ამომრჩევლის მისვლით სამშაბათი დღე იქ სამუშაო დღეა ჩვეულებრივი და ასე ვთქვათ არ დაიზარებენ იმედია და მივლენ და ხმას მიცემენ სასურველ კანდიდატს ამ შემთხვევაში ჰილარი კლინტონს. ბატონო ირაკლი, თქვენც უნდა დაგესვათ იგივე კითხვა, თუ შეგიძლიათ მოკლედ გვიპასუხეთ. თქვენი აზრით ამერიკელ მოსახლეობას უწევს ცუც და უარეს შორის არჩევანის გაკეთება? ამერიკის მოსახლეობას უწევს არჩევანის გაკეთება ორ ძალიან რადიკალურად განსხვავებულ კანდიდატს შორის. სწორად ითქვა არაერთხელ, რომ ძალიან დაძაბული საარჩევნო ბატალია ამერიკაში. ხვალ გვეცოდინება, ვინ იქნება სავარაუდო დიდი ალბათობით ამერიკის შემდეგი პრეზიდენტი, მაგრამ დღეს საბოლოო პროგნოზის გაკეთება ჭირს, იმიტომ რომ ეს ტრადიციულად ასე ხდება ხოლმე. ორი მთავარი პარტიის კანდიდატი უშუალოდ არჩევნების წინ ძალიან მცირედ განსხვავდება რეიტინგებში ერთმანეთისგან და რომელიმე გამარჯვება მისი მათი მხარდამჭერი ჯგუფების აქტივობაზე არის დამოკიდებული, თუმცა ძალიან მოკლედ სამართლიანობისთვის უნდა აღინიშნოს, რომ ამერიკის ელექტორალური რუკა, მისი თავისებურებები და გეოგრაფია ხელს მეტად აძლევს ჰილარი კლინტონს და მისი გამარჯვება უფრო სავარაუდოა ვიდრე ტრამპის გამარჩევა, თუმცა ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო, გია აბაშიძე პოლიტიკური ანალიტიკოსი და ირაკლი ქობალია საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. მადლობა კიდევ ერთხელ ბატონებო. დღის სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას რამდენიმე წუთში, ახლა რეკლამის დროა.